მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა რომ ინტერესდებით და ერთვებით ამ ვებინარში. ბატონი ამირანით შემოგვიერთდა, მადლობა მასაც რომ გამონახავს ხოლმე ყოველთვის დროს რომ პრესას და მედიის წარმომადგენლებს ესაუბროს. როგორც საერთოდ ვაკეთებთ ხოლმე, სასურველია რომ გამოაგზავნოთ კითხვები და წავიკითხავთ, ან ხელის აწევით იქნას მინიშნება გაკეთებული რომ გსურთ კითხვის დასმა. მე მგონი ნინოს აქ ხელი აწეული და ქალბატონო ნინოს პირველ კითხვას თქვენ მოგცემთ, მაგრამ ჯერ ბატონ ამირანს ვთხოვ რომ გარკვეული შესავალი მიმოხილვა გააკეთოს დღევანდელი სიტუაციის. ხოთ ბატონო ამირან. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა ინტერესისთვის. მე მგონი ეს ჩვენი ჩვეული ვებინარი გარკვეულ შედეგს იძლევა რომ უფრო მეტი ინფორმაცია მედიის საშუალებით მიეწოდოს მოსახლეობას და მზათავართ ნებისმიერ კითხვას უპასუხო. მოკლედ გეტყვით, რომ ეპიდსიტუაცია ქვეყანაში შედარებით ივნისის დასაწყისთან, მაისის ბოლოსთან გაუარესებულია. მოგესალმებით, რომ ბოლო 2 კვირის განმავლობაში ყველა მაჩვენებელი, რომელიც ეპიდსიტუაციის სურათს ახასიათებს, გადაღებაში მაქვს 100,000 მოსახლეზე ახალი შემთხვევების რაოდენობა ან ინციდენტობა, დადებითობის მაჩვენებელი, რეპროდუქციის ინდექსი, ეს ყველაფერი სამწუხაროდ დინამიკა. ხმარ გესმით? ისმის ბატონო მაგრამ. სამწუხაროდ ყველა ეს მაჩვენებელი ბოლო 2 კვირის განმავლობაში დინამიკა აქვს გაუარესებისკენ, ჯერჯერობით სტაბილიზაციის ნიშნები არ შეიმჩნევა. განსაკუთრებით ერთადერთი არის დადებითი რომ ქვემოთ მოდის ყველაზე უფრო მძიმე ინდიკატორი როგორც არის სიკვდილიანობა, მაგრამ ზოგადად როგორც გითხარით ეპიდსიტუაცია ძალიან საყურადღებო და შემაშფოთებელია. აცრები თანდათან უფრო ყოველდღიურად იმატებს რაოდენობა 5 ივლისის შემდეგ 6,000-ზე მეტი გვაქვს, გუშინ პირველად 8,000 გადავცილდით და 8,458 აცრა იყო 24 საათის განმავლობაში. დღესაც ჯავშნები არის გაკეთებული დაახლოებით 10,200 ადამიანის მიერ. ანუ თანდათან უფრო მეტად ერთვება მოსახლეობა აცრებში. როგორც მოგახსენებათ, დღეს დაიწყო დამატებით უკვე მეოთხე ვაქცინის ადმინისტრირება Pfizer-ით, რომელიც ამ ეტაპზე ჩვენ გქონდა 28,000 დოზა, ის გაიყო შუაზე და გავხსენით ლიმიტი 12,000-ზე და იცით რომ ძალიან დიდი ინტერესი იყო დაახლოებით პირველ 5-10 წუთში 120,000-მდე ადამიანი, 100-დან 120,000-მდე ადამიანი ცდილობდა დაჯავშნას, მოახერხა მხოლოდ ის რაც ლიმიტი ჰქონდა 12,000. დანარჩენი პირველი დოზების დანარჩენი ამ ეტაპზე იმუნიზაციის საბჭოს გადაწყვეტილებით გამოყენებულია ქართველ სტუდენტებზე, ვინც მიბრძანდებიან დასავლეთის უნივერსიტეტებში, ასევე იმ განცხადებების დასაკმაყოფილებლად, ვისაც სამინისტროში ჰქონდა შეტანილი ჯერ კიდევ მომავალი უკანასკნელი 2 თვის განმავლობაში სხვადასხვა მძიმე დაავადებების გამო, ექიმის დანიშნულებით Pfizer-ზე რეკომენდაცია და ასევე ორგანო გადანერგილები, ვინც ვერ მოასწრო Pfizer-ით აცრა. როგორც გითხარით, ამ ეტაპზე ეს 12,000 ჯავშანი შევსებულია. დღეიდან დაიწყო ყველა ამ 7 დაწესებულებაში, ესენი გახლავან თბილისში 4 დაწესებულება, ეს გახლავთ რესპუბლიკური სამავთყოფო, ეს გახლავთ კავკასიის მედიცინის ცენტრი, ოკერიას ჰოსპიტალი და ამტელ ჰოსპიტალი თბილისში, გორის სამხედრო ჰოსპიტალში დაიწყო და ასევე დაიწყო ქუთაისის დასავლეთ საქართველოს ინტერვენციული მედიცინის ცენტრში ქუთაისში და ბათუმის რესპუბლიკურ სამავთყოფოში. ჩვენ უკვე მომავალ კვირაშიც ველოდებით დამატებითი დოზების შემოსვლას, შემდგომ უკვე კიდევ უფრო როგორც მოგახსენეთ ივლისის განმავლობაში საკმაოდ დიდი დოზების შემოსვლას ქვეყანაში, ისე რომ იმედი მაქვს რომ ყველა მსურველი ვისაც უნდა რომ Pfizer-ით აიცრას, დაკმაყოფილებული იქნება. ამისთვის გაფართოვდება თანდათან
ჰოსპიტალური ქსელში აცრები Pfizer-ზე, მეტი ჰოსპიტალი გადაერთვება Pfizer-ით აცრებზე და შესაბამისად მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული განახლებული, ანუ refreshing ტრეინინგების იმ ადამიანების, ვინც სხვადასხვა იმ სამედიცინო მუშაკების, ვინც სხვადასხვა ვაქცინებზე იყვნენ მომზადებული. ისე რომ ჩვენ ველოდებით კიდევ მეტ აქტიურობას ვაქცინაციასთან დაკავშირებით, მაგრამ ხაზს უსვავ, რომ მოგესალმებათ ყველა ის ვაქცინა, რომელიც დღეს საქართველოში ადმინისტრირდება, იქნება Pfizer-ი, AstraZeneca, Sinovac თუ Sinopharm-ი, გახლავთ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ავტორიზირებული ვაქცინები, მაღალ ეფექტური ვაქცინები და რაც თავარია, მათ აქვთ მაღალი, ასე ვთქვათ, დაცვა, საკმაოდ მაღალი დაცვა გართულებებისგან და სიკვდილიანობისგან. ამიტომ თქვენი საშუალებით კიდევ ერთხელ მოუწოდებ მოსახლეობას, რომ მეტად ვიაქტიუროთ. ჩვენ თუ გვინდა არ შევიდეთ ფართომასშტაბიან მეოთხე ტალღაში, აუცილებელია ინტენსიფიცირება მაქსიმალურად აცრების და იცით ჩვენი სამიზნე მაჩვენებელი დღიური 20-25,000 გვინდა ძალიან რომ გაკეთდეს ქვეყანაში და ასევე იმ რეგულაციების და იმ რეკომენდაციების დაცვა, რაზეც მუდამ ვსაუბრობ. ეს მოკლედ და ახლა მზად ვართ იპასუხოთ ნებისმიერ კითხვას. მადლობა ბატონო ამირან, ნინო გთხოვთ თქვენ დასვათ პირველი შეკითხვა და შემდეგ მოწერილიც არის ბევრი კითხვები და ამას გავაგრძელებთ. გამარჯობა, გესმით ჩემი? დიახ. გამარჯობა, მე ვარ ჟურნალისტი ნეტგაზეთიდან, ნინო ბიძინაშვილი. ჩვენი პირველი კითხვა ეხება ვაქცინების რაოდენობას გუშინ მოქალაქეებმა დათვალეს და გამოვიდა ხელოვნურად დათვალეს 5 მოქალაქეზე დადებული მონაცემის მიხედვით და გამოვიდა რომ იყო 14,000-ზე ნაკლები ვაქცინა. მათ შორის 2,000 ვიცით რომ გადადებულია ესენციური ჯგუფების და სტუდენტებისთვის. თუმცა 2,000 ვაქცინა მაინც გამოუყენებელი რჩება, ანუ 2,000-იანი ჩავარდნა არის. გვაინტერესებს რა მოხდა და სად არის ეს 2,000 დოზა, ასევე ჩვენ ცადეთ გადამოწმება ჩვენ თვითონ ამ მონაცემების, თუმცა საიტზე აღარ ჩანს გამოყენებული და დაჯავშნილი დოზების რაოდენობა, ის ნარინჯისფერი ოთხკუთხედები, უფრო გასაგებად რომ ვთქვათ, ეგეც არ ჩანს. ასევე აკრძალვა იყო კიდევ ერთხელ დავსვამ კონფერენციების შესახებ აკრძალვაზე, ხომ არ განიხილება გამონაკლისის დაშვება ორჯერ აცრილებისთვის და ამერიკის შეერთებული შტატებიდან რომ გსულდა ვაქცინები და ამ ეტაპზე რა ხდება? მადლობა. ერთზე მეტი კითხვა კი იყო. არა უშავს, არა, ყველა კითხვას უნდა უპასუხოთ, არ არის პრობლემა. პირველი Pfizer-ის ვაქცინასთან დაკავშირებით გასაგებია, რომ დიდი ინტერესი არის. მე გეტყვით, რომ შემოსულია 28,200 დოზა ვაქცინა ქვეყანაში. ის რომ გაიყო 2-ად ნიშნავს რომ ყველას უნდა შეენახოს მეორე დოზისთვის ვაქცინა და ეს არის 14,100. ჩვენ პორტალი გახსნილი იყო დაახლოებით 12,000-იანი ლიმიტით, მაგრამ დაჯავშნილი იყო როგორც მე მახსოვს პირველ დღეს და 11,600-ს კიდე რაღაცა შეიძლება ზუსტად ახლა ზეპირად არ მახსოვს. ჯავშანი მოგესალმებათ რომ Pfizer-ი იჯავშნება და Pfizer-ი არის 6 დოზიან ამპულებში და შესაბამისი ჯერადობა კიდევ რო ჩამოდის პალეტები არის თუ არ ვცდები თითო პალეტზე 100 გარკვეული არ მახსოვს შეიძლება შემეშალოს რამდენი ანუ ჩვენ მაქსიმალურად უფრთხილდებით რომ დანაკარგი იყოს მინიმალურად. ამიტომ ეს 11,646 შეიძლება 1-2-ში შევცდე ჯავშანი არის გაკეთებული. დანარჩენი ეს დაახლოებით 2,000, ნუ რა გამოდის 400 თუ 500 დოზამდე არის გადადებული, რაც გითხარით და ეს არაფერი პრობლემა არ არის. აიცრება ყველა ის ადამიანი, რომელიც მე დაგისახელებ. უპირატესობა არის ქართველი სტუდენტები და სასიამოვნოა ჩემთვის ძალიან და ალბათ ყველასთვის რომ უკვე Pfizer-ით აცრილია დაახლოებით 340-მდე ქართველი სტუდენტი და კიდე იცრება განცხადება აქვს სადღაც 200-მდე ქართველ სტუდენტს, ვინც მიემგზავრებიან დასავლეთის უნივერსიტეტებში სასწავლებლად და იქ იცით რომ წესია რომ კამპუსზე უნდა იყოს ორჯერადად აცრილი ადამიანი და ზოგიერთი ქვეყანა ითხოვს სწორედ Pfizer-ს განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატები და ამიტომ იქნა საბჭოს მიერ ეს გადაწყვეტილება იმუნიზაციის საბჭოს მიერ და არის დაახლოებით კიდევ 1000-ზე ოდნავ მეტი, ცოტა მეტი განცხადება, როგორც გითხარით, მძიმე პათოლოგიებით ადამიანების
ვინც სადაც ექიმის რეკომენდაცია არის ამ ვაქცინასთან დაკავშირებით. ამავე დროს ახლავთ გარკვეული ჯგუფი იცით ორგანოგადანერგილების, ვისაც ჩვენ ცრიდით Pfizer-ზე და დარჩენილი არიან და ვისაც სურს უნდა აიცრან და რაც დარჩება, რა თქმა უნდა, ის დოზები გამჭირვალეა აბსოლუტურად შეუერთდება ახალი ბუკინგის დროს, როცა ჩვენ მეორე პარტიას და ეს მალე იქნება მივიღებთ. მეორე თქვენი კითხვა იყო ჩვენი, ესე იგი, ამ კონფერენციებზე და დიახ, ჩვენ ეს ინიციატივა წარდგენილი გვაქვს, რომ კონფერენციებზე, ტრეინინგებზე, შეკრებებზე ჩვენი ვერსია არის ასეთი, რომ არ იქნეს დაშვებული ადამიანები, ვისაც ან არ ექნება ორჯერადი აცრა და 14 დღე იმის შემდეგ, მეორე აცრის შემდეგ, დასული, ან ბოლო 72 საათში არ იქნება PCR-ით გატესტილი, ან ბოლო 24 საათში ანტიგენის სწრაფი ტესტი და ის ტესტი უნდა იყოს უარყოფით. ეს არის ნებისმიერი დიდი შეკრებების დროს ჩვენი რეკომენდაცია. მესამე, რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების დონაციას, ეს გადაწყვეტილი საკითხია, კონტრაქტი სამინისტროს გაფორმებული აქვს შესაბამის უწყებებთან და ვფიქრობ, რომ ეს დონაცია საკმაოდ სწრაფად განხორციელდება და ამას გაიგებთ. შემდეგი. დიდი მადლობა ბატონო ამირან, რადიო თავისუფლება გვეკითხება, ხომ არ ვფიქრობთ, რომ როგორც საფრანგეთში ჩვენთანაც გახდეს სამედიცინო პერსონალის ვაქცინაცია სავალდებულო? ცალკეული ექსპერტების მიერ გამოითქმის ეს მარტო საფრანგეთში არ გახდა, ეს გახდა იტალიაში და კიდე რამოდენიმე ქვეყანაში. ჩვენ ჯერჯერობით ამ სავალდებულოებას არ განვიხილავთ, მაინც უფრო ქვეყანა ემხრობა იმას, რომ ეს არის აცრები გახლავთ ნებაყოფლობითი და უფრო მეტად გვინდა დავარწმუნოთ და სწორედ სამედიცინო პერსონალი უნდა იყოს აქ ლოკომოტივი ამ მოძრაობის. ანუ ჩვენ ყველას მაგალითი უნდა უჩვენოთ. სამედიცინო პერსონალი, რომ აცრაზე უკეთესი ჯერ კაცობრიობას ინფექციურ დაავადებებთან და მარტო ინფექციურთან არა, ახლა იგივე კიბოს, ორი ტიპის კიბოსთან აცრები ძალიან მნიშვნელოვანია და რომ ყველა ჩვენ ექიმი, ექთანი, უმცროსი სამედიცინო პერსონალი და დამხმარე პერსონალი, ვინც სამედიცინო დაწესებულებებში მუშაობს, აუცილებლად უნდა ვიყოთ აცრილი. ეს არის ასეთი მოძრაობა და კარგია, რომ ჩემი ალმა მატერი სამედიცინო უნივერსიტეტი გამოვიდა იგივე ამ ინიციატივით. ბარემ ბოდიში აქვე დავამატებ ნინო ვარისევ რადიო თავისუფლებიდან ექიმები სამედიცინო პერსონალის წილი აი აცრილებში რამდენი არის დღის მონაცემებით შეიძლება ეს რომ დაგვიზუსტოთ ზოგადად ჩვენ კონდა როცა მზადდებოდა იმუნიზაციის გეგმა 65,000 ადამიანის ვინც სამედიცინო სექტორშია დასაქმებული პერსონალური სია ესენი არ არიან მარტო ექიმები, ექიმი, ექთანი და უმცროსი სამედიცინო პერსონალი და დამხმარე პერსონალი. იქიდან დღეს აცრილია დაახლოებით 12,000-მდე ადამიანი. ყველაზე მეტი ამ 12,000-ში 50% არიან ექიმები და ექიმებში აცრილ ექიმთა პროპორცია არის დაახლოებით 30%. ანუ დაახლოებით 18,000 ექიმია ქვეყანაში დასაქმებული დღეს და იმ 18,000-დან დაახლოებით 6-დან 7-მდე თუ არ ვცდები აცრილია. მაგრამ მოგეხსენებათ ასევე უნდა გაითვალისწინოთ ის, რომ სამედიცინო პერსონალმა პანდემიის დროს მიიღო ყველაზე დიდი დარტყმა. ანუ თუ ჩვენთან საერთო ინფიცირება მოსახლეობაში არის 7%, ეს არის დაზუსტებული და არაშეფასებითი მაჩვენებელი. სამედიცინო პერსონალის ინფიცირება არის 33%. ანუ ინფიცირებული არის ამ 65,000 ადამიანიდან 33%. მოგეხსენებათ, რომ ჩვენთან ვაქცინაცია ინფიცირების შემდგომ დაშვებული არის დღევანდელი მოქმედი რეგულაციით 120 დღის შემდეგ. ამიტომ დადგენიდან ინფიცირებით. ამიტომ რიგს რა თქმა უნდა არ უწევდა და ეხლა ვაპირებთ ესიც ინიციატივა ახალი იმუნიზაციის საბჭოზე იხილება, რომ ეს 120 დღეს შემცირდეს. ისევე როგორც რიგ ქვეყნებში ეს ახლავთ, თქვათ სხვადასხვა არის 30-დან 90 დღემდე
და შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ, რომ სამედიცინო პერსონალი უფრო აქტიური იქნება აცრების პროცესში. ზოგადად საერთო მოსახლეობასთან მიმართებაში სამედიცინო პერსონალის აცრა ორჯერ მეტია, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. თუ შეიძლება დავსვავ კითხვას მოგესალმებით თამუნა ნადრეიშვილი პირველი არხი. ბატონო ამირან, თქვენ ახსენეთ ახლა შეზღუდვები, რომელიც დაწეს და საბავშვო ბანაკებთან დაკავშირებით და ასევე ტრენინგებზე დასწრება შესაძლებელი იქნება, როგორც სავალდებულო იქნება PCR ტესტის წარდგენა. ამის გარდა უახლოეს პერიოდში შესაძლოა თუ არა დამატებით რაიმე ტიპის შეზღუდვების შემოღებას ველოდებოდეთ და აქვე დავამატებ იმასაც, როგორც ვიცით, მოდერნასთან ჩაიშალა მოლაპარაკებები, უფრო მეტი კონკრეტიკით რო გითხრათ, რა გახდა ამის მიზეზი? დიდი მადლობა. ეს ყველაფერი შეზღუდვები დამოკიდებულია ეპიდსიტუაციაზე. ეპიდსიტუაცია მოგესალმება, თუ ჩვენ ყველაფერს დღეს შევასრულებთ მას, რაც დაწესებულია, პირბადის ტარება ყველგან, მაგალითად, რომელიც ყველაზე დიდი დამცველი საშუალებაა, ვიტყოდი პირბადეს და აცრას შეიძლება დაახლოებით 1 წონა მივანიჭო. პირბადის ტარება ყველგან, იცით რომ მანდატორულია დღეს რეგულაციებით დახურულ შენობებში, მაგრამ მე რეკომენდაციას უწევ და ვაძლევ მაგალითს, რომ ღია სივრცეშიც დავდივარ პირბადით. და სადაც ღია სივრცეში იკრიბება 4-5 ადამიანი ერთად, თქვენს გირჩევთ ყველას, რომ სასურველია რომ ვატაროთ პირბადი. განსაკუთრებით ახლა, როცა ეპიდსიტუაცია უარესდება და ბევრი გვაქვს შემთხვევები გარე სივრცეში გადადებას. მეორე, რასაც საუბრობთ, დისტანცია და რაც თავარია, აი რატო შემოვიღეთ ეს, რომ ნებისმიერი დიდი თავყრელობის დროს აუცილებელია, რომ ადამიანები იყვნენ ან აცრილები, ან წინასწარ გატესტილები. თუ ჩვენ ამას ყველაფერს შევასრულებთ და რაც თავარია, აქტიურად მივმართავთ აცრებს, ქვეყანაში დღეს დევს უკვე დღეს კიდევ ალბათ მივიღებთ გარკვეულ დოზებს სინოვაკისა, მაგრამ ამ ეტაპზე დევს დაახლოებით 1 მილიონ დოზამდე ვაქცინა. და მეტი აქტიურობა, ანუ კარგია რომ 6-დან ავედით ახლა გუშინ 8000-ზე, დღეს იქნება 10300, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. უნდა გავაორმაგოთ აქტიურობას, უმცირე. თუ გვინდა რომ ჩვენ სამიზნე მაჩვენებელზე გავიდეთ და აღარ გქონდეს ყოველდღიურად 10-11 სამწუხაროდ სიკვდილი. ეს გახლავთ მთავარი. აი შეზღუდვები, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ჩვენი გარკვეული ინდიკატორები, რომელზედაც თუ ვთქვათ ამ ინდიკატორებს, ანუ წითელ ხაზებს გადავედით, მაშინ რა თქმა უნდა რეკომენდაცია უნდა იყოს გარკვეულ შეზღუდვების გამკაცრებასთან დაკავშირებით. ამ ეტაპზე განიხილება ის, რომ ყველა რეკომენდაცია იყოს მაქსიმალურად ასრულებული და დაცული. რაც შეეხება მოდერნასთან ძირითადი არსი გახლდათ, რომ მოწოდების ძირითადი დრო იყო მომავალი წელი 22 წელი. ანუ იქაც ითხოვდნენ საკმაოდ პირობები იყო არც თუ მისაღები. მოგეხსენებათ მოდერნა ერთ-ერთი საუკეთესო ვაქცინაა, რა თქმა უნდა, ბევრი იყო მასთან მოლაპარაკება, მაგრამ წლევანდელ 21 წელზე, როცა ძირითადად გვიჭირდა ვაქცინების მოპოვება, იქ ნაკლები ხელმისაწვდომობა იყო, ძირითადი აქცენტი იყო 22 წელზე. ამიტომაც ამ ეტაპზე უარი იყო. მადლობა ბატონო ამირან, ინტერპრეს ნიუს ფორუმ. მოგესალმებით ბატონო ამირან, მივესალმები მონაწილეებს. მინდა გკითხოთ აუცილებლად რეგისტრაციის პროცესთან დაკავშირებით. გუშინ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ ბაბუნიამ ჩვენთან პალიტრანიუსზე გადაცემაში განაცხადა, რომ სამინისტროში წავკითხვა ფაიზერზე რეგისტრაციისას რატომ ვერ მოხდა საიტის გამართვა, მაშინ როდესაც ბევრი ჯგუფი არის ჩართული ტექნიკურ უზრუნველყოფაში და აღნიშნა, რომ მისივე მოსაზრება არის ეს, რომ შეიძლება გარკვეული ჯგუფების ინტერესებში იყოს ეს ამბავი. რას უკავშირებთ თქვენ საიტის გაუმართავობას, ვისი პასუხისმგებლობა არის ამაში, რაც მოხდა? და მეორე დოზაზე რეგისტრაციისას იგივე გზის გავლა გვიწევს თუ არა? ესეც რომ გითხრათ, ამაზე გვიპასუხოთ, მადლობა. საიტთან დაკავშირებით ბევრი მსჯელობაა ახლა. მე სამწუხაროდ ყველა სოციალურ ქსელებს ვერ უყურებ, მაგრამ ის ჩვენი PR სამსახურის მონიტორინგსაც აძლევს, გასაგებია ჩემთვის, რომ უკმაყოფილება დიდია. მოგესალმებათ, რომ წინა პრობლემა რაც იყო ამ 2 კვირის წინ თუ 3 კვირის წინ, როცა Sinopharm-ზე იხსნებოდა და პირდაპირ მთლიანად ჩამოიშალა NCDC-ის ყველა პორტალი, რომელიც განთავსებული იყო
ჯანდაცვის სამინისტროს სერვერებზე ყველა ჩვენი პორტალი მოგესალმებათ NCDC ფლობს დაახლოებით 20-მდე ძალიან აქტუალურ პორტალს, როგორც არის ჰეპატიტის ლაბორატორიული დიაგნოსტიკა, ჰეპატიტის დიაგნოსტიკა, დაბადების რეგისტრი, კიბოს რეგისტრი, გარდაცვალების რეგისტრი, იმუნიზაციის ერთი პორტალი, თქვათ, ლაპკოვი, ანუ ლაბორატორიული დიაგნოსტიკა კოვიდის და კიდევ სხვა იმის სისხლის უსაფრთხოების რეგისტრი და ასე შემდეგ. სამწუხაროდ მე დანამდვილებით ვემხრობი იმ ვერსიას, რომლის გამოძიებაც მიდის, რომ იმ დღეს იყო ძლიერი კიბერშეტევა სამინისტროს სერვერებზე. და გამიზნული სწორედ რომ იმ დროს დაზიანდა ძირითადად დაავადებათა კონტროლის პორტალები და 2 დღიანი ძალიან ინტენსიური დღეღამითი მუშაობა ძალიან ბევრი უწყების და IT სამსახურების დასჭირდა იმას თუ გახსოვთ თქვენ ჩვენ მეორე დღეს დილის რიპორტი ვერ გამოვაქვეყნეთ იმიტომ რომ ლაპკოვიც ჩამოშლილი იყო ანუ ლაბორატორიული ბაზა და სადაც შემოდის ახალი დადასტურებული შემთხვევები ინფიცირების. და მეორე დღის ბოლომდე და კიდევ მესამე დღესაც პრობლემები ჰქონდა, სანამ სრულად 2 დღის განმავლობაში არ გაიმართა. ის ნამდვილად იყო მიზანმიმართული, მე არ ვიცი ახლა წინასწარ ხო იცით, ვერავის ვერ დააბრალებ, მაგრამ ნამდვილად ფიქრობ, რომ ეს იყო ძლიერი კიბერშეტევა, ვისი ეს გამოძიება მიმდინარეობს. ამის შემდეგ ყველა ეს პორტალი იქნა მოთავსებული ყველაზე უფრო უსაფრთხო ადგილზე ქვეყანაში. და ის მაგას მე ვერ დავასახელებ, იმიტომ რომ შეიძლება ისევ კიბერშეტევები განხორციელდეს. ამიტომ ამ ხრივ, ანუ გარედან და თქვენ იცით, რომ NCDC-ზე დაავადებათა კონტროლის ცენტრზე განსაკუთრებული ყურადღებაა, ხო? ზოგიერთი არაკეთილმოსურნე ასევე სახელმწიფოს. ლუგარის ცენტრთან დაკავშირებით და ლუგარის პორტალებთან და ასე შემთხვევებთან დაკავშირებით. ამიტომ გარდა მაგისა ახლა მე არასოდეს პოლიტიკურ პასაჟებს არ ვაკეთებ, მაგრამ სამწუხაროდ დღეს განსხვავებით გასული წლის გაზაფხულისგან სოლიდარობა ამ პროცესში ნაკლები. თუ გახსოვთ გასული წლის გაზაფხულზე, ზაფხულამდე როგორი სოლიდარობა იყო ქვეყანაში, რომ ჩვენ ერთად ყველა უნდა მოვერიოთ. რატომღაც დღეს უკვე არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ თუ ეს ჩაიშალა, თუ ეს ვერ მოხდა, ამ დროს ვიღაცას აზიანებენ სხვადასხვა მიზნით, მაგრამ ზიანდება საქართველოს მოსახლეობა. ამიტომ ეს არ არის გამორიცხული, რომ ეს წინა სინოფარმის გახსნის დროს ასეთი კიბერშეტევები იყო ნამდვილად. რაც შეეხება გუშინ წინ, როცა ჩვენ დრო დავასახელეთ, იყო ამაზე დიდი მსჯელობა. დაგვესახელებია თუ არა დრო პორტალის გახსნის, იმიტომ რომ იყო ინფორმაცია ისევ და ისევ შეტევის. ჩვენ დრო დავასახელეთ იმის გამო, რომ ძალიან ლიმიტირებული ჰქონდა და Pfizer-ზე დიდი მოთხოვნა იყო, ვიცოდით, რომ რო არ დაგვესახელებია დრო, მაშინ იქნებოდა სხვა ბრალდებები. ამიტომ დავასახელეთ დრო, რომ 3 საათზე პორტალი გაიხსნებოდა. და იცით, რომ ჩვენ ჰქონდა მხოლოდ პორტალზე განვათავსეთ დაახლოებით 12,000-მდე ადგილი და პირველ 10-15 წუთში ცდილობა შემოსვლის ჰქონდა 100-დან 120,000 ადამიანამდე. რა თქმა უნდა, ადამიანების 90%, ვინც მოასწრო და დაჯავშნა, ან მაშინ, ან მერე ნელ-ნელა უკვე გაიჭედა და ძაბრისებული ასეთი პროცესი იყო, ეს ძაბრი პერიოდულად უშვებდა, ასე ვთქვათ, ან თავისუფლებდა, ვისაც ჰქონდა ჯავშნის რაღაც დონემდე მიყვანილი თავისი პროცესი და მე ერთი დაკლიკით უკვე ჯავშნიდან მე საათობრივად მაქვს დღეს თქვათ 3-დან 4-მდე რამდენმა დაჯავშნა, 4-დან 5-მდე რამდენმა, 5-დან 6-მდე რამდენმა, 7-დან 6-დან 7-მდე რამდენმა, 7-დან 8-მდე, ვის შემდეგ, 9-ის შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ გასაგებია ჩემთვის და ნამდვილად ჩემის მხრივ ეს პასუხისგებლობას მე რა თქმა უნდა ვაცნობიერებ. მეკითხებიან რომ არის თუ არა თქვენი პასუხისგებლობას გზნობთ თუ არა. რა თქმა უნდა მე პასუხისგებლობას გზნობ მას შემდეგ რაც ექიმი გავხდი. იმიტომ რომ დიდი პასუხისგებლობაა ექიმობა და განსაკუთრებით ბოლო 2 წელიწადი, როდესაც დაავადებათა კონტროლის ცენტრს მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის COVID-თან ბრძოლაში, რა თქმა უნდა მე არ გაურბივარ არავით არ პასუხისგებლობას და პასუხისგებლობას ვაცნობიერებ. მაგრამ ამავე დროს აღგიწერთ იმასაც, რაც არის. როდესაც ერთ ადგილზე იბრძვის თქვა 10-12 ადამიანი, გასაგებია, როცა იმ ჯავშანს მიიღებს ერთი,
ის 12 ნებისმიერი მიზეზით იყოს, ხო თუ 10 უკმაყოფილო რჩება. როცა ჩვენ გვექნება ერთდროულად, ვთქვათ, 9 მილიონი დოზა და ეს ბუკინგი კი არ იქნება, ვთქვათ, ერთი კვირის 5 დღის განმავლობაში, არამედ იქნება 1 თვის განმავლობაში და გარანტირებული იქნება, ვთქვათ, 9 მილიონის დაჯავშნა, მაშინ აღარ უნდა იყოს ეს უკმაყოფილობა. იმიტომ რომ ყველას, ვისაც უნდა, მაშინ Pfizer-ზე აცრა დარწმუნებული ვარ, რომ დაჯავშნის თავის ადგილს. დღეს იყო იმ დღეს იყო გუშინ წინ ძალიან ძლიერი კონკურენცია და ამან გამოიწვია ეს ყველაფერი, მათ შორის, ვთქვათ, გარკვეული პერიოდის შეფერხებითი მუშაობა. არ ჩამოშლი, როგორც პირველ ჯერზე, არ ჩამოშლება საიტი, მას არ დაჩენია. ეხლა რამოდენიმე უწყების არ დაგიმალავთ. IT ჯგუფები, ჩვენს IT ჯგუფებთან ერთად მუშაობენ იმაზე, რომ კიდევ უფრო დაიხვეწოს. თუ რამე პრობლემები იყო, ვთქვათ, იგივე პროგრამული ან გამტარუნარიანობაში ან სხვა, კიდევ უფრო დაიხვეწოს, რომ ეს მაქსიმალურად ავერიდოთ, მაგრამ თქვენ ალბათ გაგიგიათ, რომ არ არის მსგავსი პრობლემები, როდესაც ადამიანები ერთდროულად შედიან სხვადასხვა საიტზე დიდი რაოდენობით და საიტის გამტარუნარიანობა ამას ვერ აღიქვავს, მაშინ შეიძლება მოხდეს ეს. ამიტომ მესმის მე უკმაყოფილება ვიღებ გარკვეულ პასუხისგებლობას ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ამავე დროს გიხსნით რაშიც არის საქმე, ამავე დროს ვაიმედებს საქართველოს მოსახლეობას, რომ ქვეყანას ექნება იმდენი რაოდენობა დოზები ვაქცინების და ასარჩევად, რომელიც მათ ყველას დააკმაყოფილებს. ბატონო ამირან, დავაზუსტებ ბოდიშ გიხდით. თქვენ აღნიშნეს არაკეთილ მოსურნე სახელმწიფოების მხრიდან. აქ გულისხმობთ, რომ ერთ-ერთი შეიძლება რუსეთი ყოფილიყო შეტევა, ვინც განახორციელა? იმ წინა ეხლა გუშინ წინ შეტევა არ ყოფილა. მე წინა იმაზე ვამბობ, რომ იყო კიბერშეტევა და არ გამოურიცხავ არაფერს. მადლობა ბატონო ამირან, ეხლა რამდენიმე კითხვას მოწერილს წაგიკითხავთ. როგორც იცით, დღეს გამოქვეყნდა დადგენილება, რომ PCR ტესტის უარყოფითი პასუხის არ ქონის შემთხვევაში მსურველები ვერ დაესწრებიან კონფერენციებს, ტრენინგებს. კითხვა არის, ვინ დააკონტროლებს ამ საკითხს, ვიც აქვს ეს პასუხისმგებლობა, სასტუმროს ადმინისტრაციას, კონფერენციის ორგანიზატორს და ვის და ორგანიზატორებს აქვს პასუხისგებლობა, რომ მათ დააკონტროლონ, რომ ყველა ადამიანი, ვისაც ბოლო 72 საათის განმავლობაში უნდა კონდეს PCR-ი, ან ამას ემატება ახლა ახალი წინადადების ბოლო 24 საათში ანტიგენის ტესტი, რომ მათ გააკონტროლონ, რომ ამათ კონდეთ ცნობა, ამონაბეჭდი შესაბამისი და ყველა ლაბორატორია, ვინც თქვა ატარებს ამ ტესტებს, იძლევა შესაბამის პასუხს, რომ კონდეთ იძლევა ან ქაღალდზე, ან ონლაინ და კონდეთ ის, რომ ნამდვილად ისინი არიან, მათ ბოლო 72 საათში ჩატარებული აქვს და არის ნეგატივი. ორგანიზატორი. კი ბატონო. ასევე ტურიზმის სექტორში გაჩნდა კითხვის ნიშნები, რომ მაგალითად თუჩეთში კარვებით 10 ადამიანისგან შემდგარი ჯგუფი თუ ეს ღია სივრცეში იქნება, თუ დაარღვევენ კანონს. კარვები როგორ ვერ გავიგებთ. ადამიანები, რომლებიც კარვებით მიდიან თუშეთში. დიახ. თუ არ ექნებათ ეს ტესტები და არღვევენ კანონს. უარყოფითი ტესტები. მან უკვე ჩვენი თვით შეგნება უნდა იყოს, როდესაც ხანგრძლივ ლაშქრობაში მიდიხარ, ჯობია რომ ამ ლაშქრობის ხელმძღვანელმა წინასწარ ადამიანებს მოუწოდოს, რომ კონკრეტ მათ ტესტი რომ ერთმანეთს იქ არ გადასდონ. იმიტომ რომ დღეს რაც ჩვენ გვაქვს 1400 1300 შემთხვევა, ეს სახუმარო არ არის. საკმაოდ სერიოზული ცირკულაციაა ვირუსის ქვეყანაში. ეთყობა ეს უკვე დღეს დღევანდელი დილით აქტიური შემთხვევა ქვეყანაში გვაქვს უკვე 15888. იცით აქტიური შემთხვევა რა არის, არა? ანუ ადამიანები ინფიცირებულები, ვინც არიან საავადმყოფოებში, COVID სასტუმროებში და ბინაზე მკურნალობაზე. 15888 ეს უკვე სერიოზული ციფრია. და თანდათან იზრდება ზეწოლა ჯანდაცვის სექტორზე, ჰოსპიტალურ სექტორზე. იცით რომ სამწუხაროდ ვრცელდება დელტა შტამი ქვეყანაში, უფრო მეტი ცირკულაცია ჩვენ ვასახელებთ უკვე 20-დან 30% ციფრს. ეხლა ლუგარში ყოველდღიურად ვაკვირდებით დადებითიდან რამდენია დელტა შტამი. თითქმის უკვე 30-40% დელტა შტამი. ამიტომ ეს სახუმარო არ არის. და მოგესალმებით დელტა შტამი, რომელიც უფრო მეტად აზიანებს ბავშვებს და მიდის უფრო აგრესიულად, ხო? ყველაფერს ეს უნდა გავითვალისწინოთ. ამიტომ იმ ლაშქრობაში ვინც მიდის ადამიანი
კარგია რაჯობია ახლა ზაფხულში თუ შეჩინეთ და ვინმე წამიყვანოს მეც სიამოვნებით შეუერთდები, მაგრამ წინასწარ გავიტესტები და წავალისებ. მადლობა ბატონო ამირა, თქვენ მომავალ შეზღუდვებზე უკვე ისაუბრეთ, მაგრამ კითხვა გარდა ამისა ეხება შემდეგი კითხვა, რომ აღსრულება რამდენად გვაქვს იმედი, რომ შეზღუდვებით დაწესდება ადამიანები ამ ამნისტიის გამო, რომელიც ცოტა ხნის წინ განხორციელდა, დაიცავენ წესებს. უნდა დავიცვათ, მე ხშირად ვიმეორებ ამ სიტყვას არა, რომ მარტო მათრახი არასოდეს არ მუშაობს და შოლტე არა. თვით შეგნება, ჩვენ ყველამ უნდა ვიცოდეთ, გუშინ მე მოუწოდე მშობლებს. პატარა ბავშვების მშობლებს და ყველას მშობლებს. ვიყოთ ორივე აცრილი მშობლები, რომ შვილს არ მიუტანოთ ინფექცია, შვილებს განსაკუთრებით პატარებს. მოუწოდე რომ ყველა ლექტორი, ყველა სტუდენტი იყოს და რა ტრიალებს ახლა იმ დღეს ვნახე, როცა სამედიცინო უნივერსიტეტი გამოვიდა ამ ინიციატივით, რა დატრიალდა უნივერსიტეტის წინააღმდეგ იმაში სოციქსელში ნახეთ. როგორ შეიძლება მაძალებენ, არავინ არაფერს არ აძალებს. ჩვენი თვით შეგნება უნდა იყოს, რომ ერთმანეთთან სამოქალაქო პასუხისგებლობა უნდა იყოს იმისა, რომ ერთმანეთს არ გადავდოთ და არ გავავრცელოთ ინფექცია. ვინც ბრძანდებით ახლა აქ და ვინც მეკითხებით კითხვებს, თუ შეიძლება გთხოვთ თქვენს რედაქციებში მოიკითხეთ, რამდენი პროცენტია აცრილი თქვენი თანამშრომლების ორჯერადად. ჩვენთან NCDC-ში დღეს არის 61% აცრილი და მინდა ძალიან რომ ამ თვის ბოლოს აგვისტოს შუა რიცხვებისთვის იყოს 100% აცრილი, რომ ჩვენ ვიყოთ უსაფრთხო დაწესებულება. ყველამ ჩვენთაგანმა მოიკითხოთ, სადაც მუშაობთ, რომ ვინ არიან აცრილები და თუ აბსოლუტური წინააღმდეგ ჩვენება არ არის, იცით რომ აცრა შეიძლება გქონდეს აბსოლუტური წინააღმდეგ ჩვენება, სამედიცინო წინააღმდეგ ჩვენება, ხო? მაშინ აუცილებელია რომ ავიცრათ, იმიტომ რომ აცრა მხოლოდ შეაჩერებს ამ პანდემიას და ეპიდემიას ჩვენს ქვეყანაში. მეტი ვერაფერი ვერ შეაჩერებს. ბატონო ამირან, გუშინ თამარ გაბუნიავანს თქვა, რომ შეზღუდვების მოხსნა საქართველოში მოხდა ძალიან სწრაფად. გეკითხებიან თუ ეთანხმებით ამ პოზიციას. ვეთანხმები, მე ჩემი პოზიციები გაჟღერებული მაქვს. ვეთანხმები, რომ სამწუხაროდ ჩვენ ვიჩქარეთ შემსუბუქების, მაგრამ გასაგებია, რომ მოგესალმებათ ჩვენ ექიმები და სამედიცინო მხარე საბჭოზე ვართ უფრო რადიკალურები ყოველთვის, ვიდრე ვთქვათ, გასაგებია ეკონომიკური მხარე. ისიც გასაგებია, რომ ქვეყნის ეკონომიკისთვის საჭირო იყო გარკვეული თავისუფლება, რომ ამოესუნთქა ქვეყნის ეკონომიკას და განვითარება ჰქონოდა, განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესი. ამიტომ ჯერდება იქ ყველა წინადადება და შემდეგ ვთქვათ, ვცდილობთ, რომ ამ ოქროშუალედით იყოს გადაწყვეტილებები მიღებული, მაგრამ გეთანხმებით, რომ შეზღუდვების მოხსნა მთელი რიგი მიმართულებებით იყო გაჩქარებული. ბატონო ამირან, კითხვა არის, რატომ ვერ ვატარებთ დღეში 17,000 აცრას, როცა ვაქცინაციის გეგმის მიხედვით დაახლოებით ეს რაოდენობა უნდა გაკეთდეს, რომ მივაღწიოთ ჩვენს გეგმა შევასრულოთ და როდისთვის გეგმავთ, რომ ეს გაფართოვდეს? დღევანდელი 283-მდეა ამცრელი კაბინეტი ქვეყანაში თავისუფლად გაატარებს 17,000 აცრას, თუ ადამიანები მივლენ. ამიტომ ჩვენ ყველანაირად ხვეწავთ მეთოდებს, მიდგომებს, გეოგრაფიულ ხელმისაწვდომობას, რომ ადამიანები ადვილად მივიდნენ და აიცრან ყოველგვარი განსაკუთრებული შეწუხების გარეშე. ახლა ჩემთან იყო ჩვენი კოლეგა, ახლა გვარს არ დავასახელებ, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში ქართველი ლუგარის ცენტრში მენეჯერი იყო და ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს და ჩამოვიდა და გამიზიარა თავისი შეხედულებები და მითხრა, რომ იქ 10 მილის, ამერიკული მილი იცით რამდენის არის კილომეტრებში, ხო? რადიუსში გეუბნებიან, რომ შეგიძლია იბრძანდე, ვთქვათ, ამ ადგილზე და აიცრა. არავინ გარანტიას არ გაძლევს, რომ შენ აიცრები Pfizer-ით, Moderna-ით ან Johnson-ით. სადაც მიხვალ და რა ვაქცინაც დაგხვდება, იმითი უნდა აიცრა. ეწერები არა ვაქცინაზე, არამედ ეწერები ადგილზე. და რასაც დაგახვედრებენ იქ უნდა აიცრა. ეს ყველაზე მდიდარი ქვეყანაზე მაქვს საუბარი მსოფლიოში, ხო? ამიტომაც ჩვენ კარგია რომ მაქსიმალისტები ვართ და გვინდა მაქსიმუმი, მაგრამ კიდევ ერთხელ
კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ რა ვაქცინების დღეს გვაქვს, გამოვიყენოთ ეს საშუალება, იმიტომ რომ ეს ვაქცინები იცავენ ყველაზე უფრო მძიმე გართულებებისაგან, რასაც ქვია ჰოსპიტალიზაცია, რეანიმაციაში მოხვედრა და სიკვდილი. გასაგებია, მათ ზოგადი დაცვის სხვადასხვა პროცენტები აქვთ, მაგრამ ხას უსვამო. ყველა ეს ვაქცინა ამ ყველაზე მთავარი გართულებებისგან ძალიან მაღალი ალბათობით და პროცენტით იცავს. ამიტომ იქნება ბევრი ვაქცინა, მე რამოდენიმეჯერ ვთქვი, რომ ამ 3 თვის განმავლობაში დაახლოებით 1.5 მილიონი დოზამდე ჩვენ იგივე Pfizer-ის ვაქცინა გვექნება ქვეყანაში. კი ბატონო, ის ყველასთვის ასევე თუ მაინდა-მაინც Pfizer-ი, მაგრამ ამავე დროს არის 1.5 მილიონი Sinovac-ი, Sinopharm-ი, ასევე ახლა მეორე დოზებზე გახსნილია უკვე ყველას მოგიწოდებთ AstraZeneca-ს, ვინც პირველ დოზებზე მოუწოდეთ, არა 58,000 ადამიანი არის AstraZeneca-ს პირველი დოზით აცრილი. 23,000-მდეა აცრილი მეორე დოზით და გაჯავშნილი აქვს დღეს, როცა მოუწოდეთ ამ რამოდენიმე დღის წინ მხოლოდ 12,000 ადამიანს. ანუ 58-მდე, ანუ ვინც პირველი დოზით იყო აცრილი, მეორე დოზით უნდა აიცროს. ეს უკვე აღარა გვაქვს შეზღუდვა, რომ 10 და 12 კვირა. მეოთხე კვირის შემდეგ ყველა შეუძლია აიცრას და ვთხოვ, რომ აიცრან. ასევე გარკვეული დოზები გვექნება ჩვენ იმ ადამიანებისთვის და არის ეს მალე გამოცხადდება, ვინც უნდა მიუვიდეთ SMS-ები დღეს თუ არ მიუვიდათ გუშინ დღეს მაინც იმ ადამიანებს, ვინც AstraZeneca-ს პირველ დოზებზე იყვნენ ჩაწერილი და აი მაშინ როცა შეიქმნა შეფერხება AstraZeneca-ს მოწოდების დროს ივნისის 21 იყო ეს თუ არ ვცდები, ჩვენ დაახლოებით 1500 ადამიანს, 1600 ადამიანს გავუუქმეთ პირველ დოზებზე აცრები და უთხარით, რომ ჩვენ მათ აუცილებლად ავცეთ. და ახლა მათ შესთავაზებენ და დაეგზავნებათ SMS-ები, რომ დაჯავშნონ AstraZeneca-ზე. 30 დაწესებულება მუშაობს ქვეყნის მასშტაბით, რომ დაჯავშნონ თავიანთი პირველი აცრა დროულად, იმიტომ რომ მოგესალმებათ AstraZeneca-ს შუალედი დიდი აქვს 4-დან 12 კვირა. ბატონო ამირან, რადგან აცრები და ვახსენეთ თვითონ ვაქცინები Pfizer-ით 16-18 წლის ასაკობრივი ჯგუფის აცრა დაახლოებით როდის დაიწყება და უფრო დაბლა თუ ჩამოვალთ და როდით ჩამოვალთ? 16-18 წელი მალე დაიწყება, 16-17 უფრო სწორედ 18-ის ზემოთ ისედაც არის ახლა. ეს უკვე მომზადებულია მინისტრის ბრძანება ამასთან დაკავშირებით და იმედ მაქვს რომ მომავალ კვირაში ეს ბრძანება გამოქვეყნდება. და შესაბამისად უკვე AstraZeneca-ს მეორე პარტია, მესამე პარტია რო უკაცრავად AstraZeneca და Pfizer-ის მეორე მესამე პარტია რო შემოვა, უკვე 16 წლის ზემოთ ადამიანის მოქალაქეების აცრა შესაძლებელი იქნება. რაც შეეხება 12-15 წელი, ამაზე ხშირად ისმის საკითხი. ჯერჯერობით ამაზე თავს ვიკავებთ. იცით რომ ეს ასაკი ამ ასაკში ცრის ჯერჯერობით მხოლოდ კანადა, ამერიკის შეერთებული შტატები, ინგლისი, იტალია, რამოდენიმე ქვეყანა თავიანთი მარეგულირების გადაწყვეტილებით. სანამ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ან ევროპის წამლის სააგენტო არ აღიარებს 12-15 წლის გამოყენებას, მანამდე ალბათ ჩვენ ჯერ თავს შევიკავებთ. როგორც კი ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია არის მთავარი განსაზღვრელი, ჩვენთვის იქნება აღიარებული, რა თქმა უნდა, ჩვენს მერე დავწევთ ასაკს. ჯერჯერობით ეს ეხება მხოლოდ Pfizer-ს. დანარჩენ ვაქცინებზე 3 წლის ასაკიდან ზემოთ ჯერჯერობით მხოლოდ კვლევები მიმდინარეობს. მადლობა ბატონო ამირან და ანი ბურდულს თოვში ხარია წეული ბოდის გიხდით. დიახ, მადლობა. ანი ბურდული რადიო თავისუფლებიდან. მინდა გკითხოთ PCR ტესტებზე და სწრაფ ტესტებზე, უფრო სწორედ ადამიანი, რომელიც იძახებს სასწრაფო სამედიცინო დახმარებას, ვიცით რომ უკეთდება სწრაფი ტესტი. და გადახყავთ ასე ვთქვათ საავადმყოფოში კონკრეტულ მაგალითად გეტყვით ადამიანი რომელიც ამერიკაში იყო 2 კვირის წასული PCR-ი წასვლამდეც გაიკეთა ჩამოსვლისასაც და მეორე დღეს რაღაც კენჭის გავლა ჰქონდა და ტკივილები სასწრაფომ გადაიყვანა კლინიკაში და გაუკეთეს შესვლამდე სწრაფი ტესტი სადაც ამოვიდა რომ დადებითია ეს ადამიანი დარწმუნებული იყო რომ არაფერი მსგავსი არ ჰქონდა იმიტომ რომ არც სხვებთან ჰქონდა შეხება მოკლედ არ დათანხმდა მწვავე ტკივილების მიუხედავად COVID საავადმყოფოში გადასვლას, წავიდა სახლში, გაიკეთა PCR ტესტი და აღმოჩნდა, რომ ამ ადამიანს არ ჰქონდა COVID-ი. გარდა იმისა, რომ რისკი იყო, რომ
რისკ ჯგუფის მქონე ადამიანი დაინფიცირებულიყო COVID საავადმყოფოში, პრობლემები შეექმნათ ბაზიდან მის ამოღებაზეც და მეორე დღეს მაგალითად ჯანდაცვის სერვისის მიღებაზე. იმიტომ რომ შემდეგ რეკავდა ყველგან 112-შიც, ჯანდაცვაშიც, NCDC-შიც და წრეზე ტრიალებდა და ბოხუას კლინიკაშიც, სადაც თავიდან მიიყვანეს. რატომ თუ არსებობს რაიმე ერთიანი მიდგომა და აქვე ვიტყვი რომ ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა, ჩვენ კოლეგასაც დაემართა, რომელიც 5 ივლისს დაშავდა და ცხვირი გაუტეხეს და სისხლი მოსდიოდა და დაუდასტურდა COVID-ის სწრაფი ტესტით. მედია წარმომადგენლების დაჟინებული მოთხოვნის შედეგად გაუკეთეს ხელმეორედ რაღაც ტესტი და უკვე მოთავსებული იყო ის COVID საავადმყოფოში COVID პაციენტებთან, როცა უთხრეს რომ შეგიძლიათ წახვიდე, არაფერი გაქვსო. აღარ წავიღებ მე დროს, თორემ არაერთი კიდევ ასეთი შემთხვევა შემიძლია ახლა კონკრეტულად მოვყვე. უბრალოდ მინდა გკითხოთ PCR ტესტი რატომ არ უკეთდებათ ასეთ პაციენტებს და რატომ ითვლება სწრაფი ტესტი, ასე ვთქვათ, უთუარად ასეთ შემთხვევაში და არსებობს თუ არა რაიმე ერთიანი სტანდარტი ასეთი პაციენტებთან მიმართებაში, როცა სწრაფი ტესტით უდასტურდებათ COVID-ი და რისკი ინფიცირების მათი დიდია და საჭიროებენ სასწრაფო სამედიცინო დახმარებას. გარდა ამისა, ვინ არის პასუხისმგებელი ბაზიდან ადამიანის ამოღებაზე? მადლობა. ძალიან ძელი კითხვაა, გიპასუხებთ. მოკლედ ამას რომ გიდასტურებთ რომ PCR ტესტი COVID დიაგნოსტიკაში არის ოქროს სტანდარტი. სწრაფი ტესტები განსაკუთრებით ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ აღიარებული ჩამონათვლიდან და ჩვენ რასაც ყიდულობს ქვეყანა არის ამ ჩამონათვლიდან აუცილებლად არიან ასევე მაღალმგზნობიარე, მაგრამ განსაკუთრებით მათი მგზნობელობა მაღალია თუ სიმპტომები არის გამოხატული კლინიკური სიმპტომები. ამიტომ პროტოკოლით დღეს თუ უსიმპტომო ადამიანს უდასტურდება სწრაფი ტესტით, ის აუცილებლად უნდა გადაიდგას PCR-ზე. ამიტომ იმ კლინიკას, სადაც თქვენი თანამშრომელი მიიყვანეს და სიმპტომები COVID-ის არ ჰქონდა, აუცილებელი იყო გეთანხმებით, რომ გადამოწმებულიყო და ეს არაფერი პრობლემა არ არის ერთი დღე. დარჩებოდა და ის უნდა გადამოწმებულიყო PCR ტესტით. მით უმეტეს თუ გამოკითხვით არავითარი კონტაქტი ინფიცირებულთან არ იყო. ამიტომ ეს გეთანხმებით, რომ ასეთი გადამოწმება უნდა მოხდეს ხოლმე. რაც შეეხება ბატონო? ანუ პროტოკოლით ასეა და სად უნდა დააყოვნონ ასეთი პაციენტი, რომელზეც ეჭვი აქვთ? კლინიკებს აქვთ ობსერვაციული პალატები ამისთვის, ანუ ადამიანი რომ მოხდეს მისი იზოლირება ობსერვაცია, სანამ პასუხი არ იქნება. ეს უნდა თუ კლინიკაში ეს ხდება. თუ ხდება ეს ამბულატორიაში, მაშინ ამბულატორული დიაგნოსტიკის დროს მაშინ ადამიანებს ეუბნებიან, რომ შენ აუღებენ პარალელურად PCR-ს, შენ სანამ PCR-ს პასუხი არ იქნება, უნდა იყო იზოლირებული, თვით იზოლირებული. რაც შეეხება ბაზიდან ამოღებას, როცა დადებითია ადამიანი, თუ ხდება და ის PCR-ით გადამოწმებული და უარყოფითი ხდება, რა თქმა უნდა, ის უნდა დაიწეროს მერე, რადგან ბაზის ადმინისტრირებას ახორციელებს დაავადებათა კონტროლის ცენტრი, თუ დადასტურება იქნება იმისი, რომ იყო დადასტურებული და შემდგომ უარყოფითი PCR-ი და დაავადებათა კონტროლის ცენტრი წმდება, რომ ნამდვილად უარყოფითი ადამიანი, რა თქმა უნდა, ის ბაზიდან ამოღებული იქნება. ხო, იმიტომ რომ PCR ტესტიც თანდართული იყო, ერთიან ბაზაში იყო PCR ტესტიც და სწრაფი ტესტიც და მეორე დღეს ადამიანი ვერ მიდიოდა კლინიკაში. დაავადებათა კონტროლის ცენტრი ჩათვლის საეჭვოდ რამეს, მაშინ თვითონ გადაამოწმებს მერე. მადლობა ანი, თავარი არხი გვეკითხება გარდაცვლილი ჩვილის მდგომარეობის შესახებ რა ინფორმაცია შეიძლება მივაწოდოთ? რა სიმპტომები იყო, რომელი შტამი იყო, მძიმე იყო თუ არა შეყვანისას? და თუ შეიძლება მომაკვდება ქვემ ინტერპრეს ნიუსი კეთი გიგოვაშვილი, რამდენი ბავშვია ბატონო ამირან ამ დროისთვის ჰოსპიტალიზებული COVID-19-ის დიაგნოზით და კატეგორია რო გითხრათ და რამდენია მათგან ჩვილი? ეს სტატისტიკა შეიძლება ახლა შემეშალოს. მე შემიძლია ზოგადად გითხრათ, რომ მომატებულია ბავშვების ჰოსპიტალიზაცია ქვეყანაში. და ეს არ არის გასაკვირი, ჩვენ გვაქვს 18 წლამდე ბავშვთა ინფიცირების დაახლოებით 17-დან 18%-მდე, ანუ საერთო ინფიცირებაში 17-დან 18%-მდე არის ბავშვების წილი, 18 წლამდე ბავშვების.
ეს ზოგადად. იქიდან თქვათ ახლა ჰოსპიტალიზირებული რამდენია შეიძლება შემეშალოს და ამას ვერ გეტყვი. თუმცა ჰოსპიტალიზაცია იზრდება ბავშვების იმის გამო რომ მოგესალმებით ამ შტამებთან მიმართებაში უფრო შემიძლია ვთქვა რომ ბავშვებში უფრო აგრესიულად მიმდინარეობს ამჟამად განსაკუთრებით დელტა შტამთან მიმართებაში. რაც შეეხება ამ სამწუხარო შემთხვევას ჩვენ ერთ წლამდე ბავშვების გვაქვს უკვე ეს მეორე შემთხვევა, ერთი უფრო ადრე იყო ძალიან. გარდაცვალების ეს მოგესალმებით 25 დღის ბავშვი იყო, აქ სამწუხაროდ იყო ოჯახური ინფიცირება, მე ახლა შორს არ წავალ ეთერში ამაზე საუბრით რომ ისედაც დამწუხრებულ ოჯახს არ მევაყენო კიდევ მეტი ტრავმა და ვიზიარებ რა თქმა უნდა მათ დიდ მწუხარებას აქ არ იყო დელტა შტამი, იქ სამი ბავშვი რომელზედაც ცხადდებოდა ერთ-ერთ კლინიკაში რომლებიც იმყოფებოდნენ მართვით სუნთქვაზე, იქ ერთი გახლავთ სწორედ დელტა, ხოლო დანარჩენი ორი და მათ შორის აქაც ჩვენ გქონდა ბრიტანული ანუ ალფა შტამი. ბატონოვიდან დაავაზუსტებ რა ჩივილები აქვთ ბავშვებს თქვენ თქვით რომ იზრდება ჰოსპიტალიზაცია ანუ რთულად მიმდინარეობს ბავშვებში და მათგან ანუ ჩივილები რომ გითხრათ დაახლოებით როგორი გამოხატულება არის ბავშვებში ეს და როგორ უნდა მიხვდეს მშობელი და როგორ უნდა მიაქციოს ყურადღება იმიტომ რომ ამას აქ თქვა ჩივილები იგივეა რაც რესპირაციულ ინფექციებს ახასიათებს განსაკუთრებით ახლა სადაც დელტა შტამია იქ ცოტა მეტია სურდო და მეტია თავის ტკივილი და ყელის ტკივილი არჩენი რაც რესპირაციული ინფექციებისთვის არის დამახასიათებელი ხველა, ნახველი და რაც თავარია ტემპერატურა. თუ შეიძლება დელტა შტამზე ვიკითხავ დამატებით. სინოფარმს და სინოვაკზე მონაცემები ეფექტურობასთან დაკავშირებით რამდენი პროცენტით იცავს ან არ იცავს, როგორც ვიცი, არ გვაქვს. ძირითადად ჩვენ ვართ სინოფარმსა და სინოვაკზე დამოკიდებულები. რეგულაციები არ არის დელტა შტამი თქვენც ახსენეთ რომ დრამატულად და იზრდება და უკვე 40%-იც კი შეიძლება იყოს. რას ვშვებით, როგორ უნდა დავიცვათ თავი რომ ისეთი სიმძიმით არ დაგვარტყოს როგორც წინა ტალღებმა და მით უმეტეს უფრო მეტად. ყველა ის ვაქცინა რომელიც აღიარებულია ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ და 7-ია ეს ვაქცინა მოგესალმებით, ხო? დღეს იცავს გარკვეული სხვადასხვა რა თქმა უნდა დაცვის უნარით ყველანაირი შტამებისგან, სხვადასხვა შტამზე, სხვადასხვა. ახლა რაც შეეხება ამ ორ ვაქცინას, რასაც თქვენ ასახელებთ, ბევრი კვლევა დელტა შტამზე ამასთან დაკავშირებით არ არის, მაგრამ დიდი კვლევა გამოქვეყნდა გუშინ მე ერთ-ერთ ეთერში ვთქვი მის მსგავს ვაქცინაზე, რომელიც იგივე პრინციპით, ანუ ინაქტივირებული ვირუსის პრინციპით არის დამზადებული. ინდოეთში მოგესალმებით ეს დიდი ეპიდაფეთქება რაც იყო და იცხრება ახლა, მაგრამ გრძელდება. მაინც ძირითადად დელტა შტამით, ბრიტანული და დელტა შტამით იყო გამოწვეული. ამიტომ იქ დიდი კვლევის შედეგები გამოქვეყნდა ინდოეთს აქვს ორი ვაქცინა. ერთი არის AstraZeneca, ოღონ სერუმ ინსტიტუტის ნაწარმოები AstraZeneca ლიცენზიით. და მეორე გახლავთ Covaxin-ი, Bharat Biotech-ია, დიდი კომპანია ინდური, თავიანთი შექმნილი, სწორედ იგივე პრინციპით, რაც ეს ორი ჩინური ვაქცინაა, ანუ ინაქტივირებული ვირუსი და მისი დაცვის უნარი საკმაოდ დიდი, 60%-ზე მეტი აღმოჩნდა იგივე ამ შტამთან მიმართებაში. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ამ ეტაპზე უნდა გამოვიყენოთ ყველა ის ვაქცინა, რაც არის ხელმისაწვდომი ქვეყანაში. მაკუნა აბულაძეს ვთხოვ, დიდი ხანია ხელი აქ აწეული. არ ჩანს ბატონო ამირან ქუთაისი პოსტიდან გვეკითხებიან ამ რთული ეპიდსიტუაციის პირობებში, როდესაც ვერ ვიცრებით ისე როგორც საჭიროა, სექტემბერში სასკოლო პროცესების დაწყებას როგორ უყურებთ, როგორ შეაფასებთ? ჯერ ვერაფერს ვერ შევაფასებთ, მოუწოდებ მასწავლებელი ალბათ, ვინც მეკითხება თუ? არა, ჟურნალისტია. ჯერჯერობით მოუწოდებ მხოლოდ იმას, რომ გამოვიყენოთ ეს ზაფხული ყველა მასაცრებად. და უნდა დავაკვირდეთ ეპიდსიტუაციას. როგორ განვითარდება ეპიდსიტუაცია და მაქსიმალურად ავიცრათ და ქუთაისში მოუწოდოთ ყველა სკოლის მასწავლებელს, რომ ორჯერ აცრილი შეხვდნენ სასკოლო სეზონს. თუ იქნებიან ისინი ორჯერ აცრილი, მაშინ ჩვენი ბავშვები სკოლებში იქნებიან უფრო მეტად უსაფრთხო.
დიახ, აქვე ჩაგეკითხებით, მოგესალმებით ბატონო ამირან, მოგესალმებით ყველას. მე გახლავართ ეკლემორგოშია ქუთაისი პოსიდან, რამდენად საკმარისია ის მოწოდება, რაც თქვენ გააშხერეთ ამ პედაგოგების მისამართით, იმიტომ რომ ხომ არ განმეორდება ის სცენარი, რაც წინა ზაფხულზე მივიღეთ და სკოლებში სწავლება არა საკლასო ოთახებში, არამედ შესაძლოა ისევ Zoom-ში განახლდეს სექტემბერში. დღეს ჩვენ ანუ ქუთაისში არის სულ 2300 პედაგოგი და დღეს მდგომარეობით მხოლოდ 300 არის აცრილი. ანუ ცუდია ეს, ხო? ცუდია. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობთ, ახლა ჩვენ ვერ დავაძალებთ ვერავის და თავზე ვერ დავადგებით. პედაგოგი მოგესალმებით არის ყველაზე უფრო პატივცემული ადამიანი ქვეყანაში ექიმთან ერთად, არა? ეს ორი სპეციალობა, ექიმობა და მასწავლებლობა არის ამბობენ ღმერთისგან მოძებული სპეციალობები. ხო, როცა შენ ადამიანს ასწავლი და როცა შენ ადამიანს კურნა. ამიტომ ჩვენ ყველამ უნდა გავითავისოთ ისე როგორც ექიმებმა, ისე პედაგოგებმა, რომ აუცილებლად უნდა ვიყოთ აცრილი, ისე ვერ დავამთავრებთ. თუ ეპიდემია გაუარეს და რა თქმა უნდა, მაშინ რთული იქნება და მისაღები იქნება შესაბამისი ზომები უკვე განკაცრებასთან და შეზღუდვებთან დაკავშირებით. მინდა ყველას გითხრათ, რომ ფაქტიურად ბოლო შეკითხვა უნდა დავცვა, ვინაიდან შემდეგ უკვე შეხვედრა აქვს ბატონ ამირანს ჩანიშნული და ერთ-ერთ გადაცემაში ჩართვისას თქვენ აღნიშნეთ, რომ პირველი დოზით აცრის შემდეგ გარდაცვალებების შემთხვევები გვაქვს. თუ დაგვიკონკრეტებთ, რამდენი ადამიანია გარდაცვლილი? ამ ეტაპზე 12. პირველი აცრის შემდეგ, დიახ. კიდე ერთი ჩემი კითხვა იყო და დავაზუსტებ, თუ შეიძლება ინტერპრეს ნიუსიდან ვართ ამთა კაკაურიძე, თქვენ აღნიშნეთ, რომ 12 ადამიანია გარდაცვლილი, მაგრამ ასევე აღნიშნეთ, რომ მიმდინარეობს კვლევა ორჯერადად აცრილ ადამიანებში გარდაცვალების შემთხვევებთან დაკავშირებით. პირველადი მონაცემები ხო არ გაქვთ ამ კვლევის, ამ დროისთვის რამდენი არის ასეთი, თუ არის საერთოდ საქართველოში და რომ გითხრათ. არ მინდა გადაუმოწმებელ იმაზე ვისაუბრო ახლა. მიმდინარეობს კვლევა და დაგიდასტურებთ. ერთ შემთხვევაზე მიმდინარეობს. თამთა მერე დანარჩენი მერე, ხო? დიდი მადლობა ბატონო ამირან, ყველა კოლეგებს დანარჩენებს შემდეგ ვებინარზე მოგიწევთ, თუ მანამდე გჭირდებათ რაიმე კითხვაზე პასუხის უმყისიერი გაცემა, გთხოვთ მოგმართოთ ნინოს საშუალებით ან პირდაპირ მე და ჩვენ მოვახდენთ ამაზე რეაგირებას და გაგცემთ ყველას პასუხი. დიდი მადლობა ყველას. მადლობა. აბა თქვენიცით ახლა მეგობრებო, რაც შეიძლება ბევრი ვისაუბროთ ვაქცინაციაზე. ხო იცით, ჟურნალისტებს მეოთხე ხელისუფლებას ტყუილა არ გეძახიან, იწოდებენ, არა, თქვენი გავლენა დიდია და ყველგან ყველა გადაცემა დაიწყეთ ვაქცინაციით. მიმართეთ ხალხს, მოუწოდეთ ხალხს და პირველ რიგში მიეცით თქვენ თვითონ, თქვენმა ოჯახებმა, თქვენმა დაწესებულებებმა მაგალითად. მადლობა დიდი. მადლობა. მადლობა.